ბაბა გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახ? სიგარეტი ხო არ გინდა? კი ძმაო. სპიჩკა გაქვს? რა სპიჩკა მაქვს? გაქვს? მოგიდა, არ გინდა? არა. მე არ მინდა, არ ვეწევი. მე ვეწევი. აა. აი, ახალი სპიჩკა ვიყიდე დღეს. ვიყოთ აქ. ვიყოთ. თუ გინდა გავისეირნო ცოტა ზემოთ. აი ეს რა, აი გავისეირნოთ. წამო. წამო გიო. კობა, აი ჩემი მეგობრები არიან. ღმერთმა კარგად გამყოვოთ, ღმერთმა. ღმერთმა კარგად გამყოვოთ, კარგად იყავ. აი ყუთი, ეს რა ჯობია? კი ძმაო. ღმერთმა კარგად გამყოვოთ ყველა. ჯიგარი ხარ კობა. კაი კაცი ხარ კობა. რა შვები სხვა კობა როგორ ახ? ახ რა ხო. აი. იყოთ აქ. აი. მოვწიოთ? ვეწევით. გავჩერდეთ? იყოთ. დავისვენოთ ცოტა წელი მტკივა. არა, ღმერთმა დაგიფაროს. რა შეიძლება წელი წელი. ხო. არა. აი. ხო იღებს ე? სად ცხოვრობ შენ? აქა. აქა, ამოვნელი ხარ? აა კაი, ნაღდი თბილისია ეს კობა რა. ნაღდი მთაწმინდა ძველი თბილისი, აგერ ანძა და რავი. კაი. ღმერთმა კარგად გამყოვოს, ღმერთმა. ხო რა. რა ხდება სხვა ახალი? მშვიდობა. მშვიდობა? აი. ვინმე ხო არ ატრაქებს, აა? ვინ აქ არა ვა? მაგ დედას მოვ. აა, გინება არა. აა, არა? არა. აი, როგორც იტყვი კობა, უფროსი კაცი ხარ. ღმერთმა არ შეიძლება გინება. არა? ღმერთმა კარგად გამყოვოს უკვე. ხო რა. ხო, ეგრეა. აი. ეს ქუჩა არც ვიცოდი კობა დღეს ვნახე. კაი. ნიაღვრის ქუჩაა, ხო? კურიოზია რა. კობა შენ რომელ ქუჩაზე ცხოვრობ? აქა, იცის ხო, აი ჩემს სახლი აქ. აბა რომელია? აი აქ ახალი გზა როა. იქით? აა, საით იყავი ხა? ჰა? საით იყავი? აქა მოვდივარ ხო მე. უბანი, უბანი, უბანი კაია. ღმერთმა კარგად გამყოვოს უღარა. რა. ჯიგარი ხარ. წამო აუყვეთ ნელ-ნელა, აუყვეთ ნელ-ნელა. ე რა, ესე არ ჯობია? აი ესე. აი. კობა ფეხბურთი გიყვარს კობა? აბა ახლა რა სულ. აი. აი ხო. თამაშობ ხომე ფეხბურთს კობა? ჰა? ფეხბურთს თამაშობ ხომე? აბა, სულ აქ არა ვარ. აქ იხარ, მაგრამ ფეხბურთს თუ თამაშობ? ჰა. აი. აი, რა. აი ვიყოთ აქ. კობა? ჰა. შენ რომელი ღვინო გიყვარს? წითელი თუ ისა, წითელი ხო? წითელი მაინც სხვა. არაყი უყვარს, არაყი. არაყი გიყვარს? არაყი გიყვარს? სიროპი თუ არაყი სიროპი თუ არა. მართლა? მაგარი. კაი ძაღლი, კაი, ეხე რა მაგარი ძაღლია. აა რა. თბილისური ძაღლია. არა, შეიძლება. ხო მართლა რა. ეგრეა, ეგრე. კაი არაყი, რუსის ნაშა. აა ნატაშა მყავდა მოსკოვში. ხო? რა იქნებოდა რა? მაგარი ნაშა იყო. ჰა? მაგარი იყო რა. ქერა უეჭველი. აა ეგეთი რა. ღმერთმა კარგად გამყოვოს უკვე. აა კობა საჭმელებიდან რა გიყვარს? გააჩნია. რას გააჩნია? გარემოებას? ა? გარემოებას გააჩნია. ხინკალი გიყვარს? ა? ხინკალი. სადა ჭადი? ჭადი ჩემ პორცია თუ არ შეწია ყველაფერი ვიცი. ერთხელ წავიდეთ კობა მე და წავიდეთ ერთხელ ვიქეიფოთ. გინდა? კაი. ეხა ფული არ მიდევს. ჰა? ფული არ მაქვს ეხა. რომ ექნება წავიდეთ. აი ვიყოთ აქ. არ ვიყოთ? ვიყოთ. აი, რა. ვიყოთ და ვიყოთ აქ. აი. კაი კაცი ხარ კობა. აი. ხო არ დაიღალეთ, თუ გინდა დავისვენოთ. აქ რა ვარ. რა. აი ვიყოთ. რა. ყველა. კობა, მუშაობის დაწყება მინდა. მე სადა მე ბიჭო, იცი რა მინდა? ჰა? კანისტრებში უნდა გავყიდო ზეთი. აი აქ ვიყოთ აქ. კაია? რა? კანისტრებში ზეთი. აბა. წამო იქით დავდგეთ ცოტა ხანი. ჰა? ცოტა ხანი დავდგეთ. არ ხო. ვიყოთ ხო აქ? იყოთ. იყოთ. რა. არაფერი. აი. რა. შიაკობა მაგრა. შიერი ვარ. რა მაღაზიაში წავალ და აი აქ მაღაზიაში წავალ რა კიდე. არა კობა მალობ ეხა წავალ სახლში შევჭამ. ბორში გამიკეთეს, ბორში. წავიდე ეს რა. არა იყო, არ შეგაწუხებ ეხა, მერე საღამოთი გამავალ და საღამოთი ვჭამთ. საღამოთი. სხვა კობა? აი. მშვიდობაა. კაი გოგოები არ დადიან აქ, კაი გოგოები. კი. აბა კარგად იყავ. წახვედი კობა? აქ არ ვარ. აქ. შენ იქ ბაღში ხარ ხოლმე ხო ხშირად? ბაღში ხარ ხოლმე ხო ხშირად? აქ არ ვარ. აი. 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 რა ვქნათ? აქ არ ვარ. აქ ვარ. როგორ? სიგარეტი გიყვარს ისე? ასწორებ სიგარეტი. მახმელი აქვს რაღაცა. ცივი ჩაი. დალევა გიყვარს? ჩვენი თამადა კობა. სიგარეტი გინდა კობა? შეინახე. პროსტა კობა იცი რა გავიგე რომ მოწევა არ არისო კაიო. აბა დიდი მადლობა. კობა, გავიგე რომ მოწევაო არ არისო კაიო. არა, იცი. არა, მოწევა არ არისო კაიო. ჯანმრთელობისთვისო. იყოთ. ხო, ვიყოთ. არსენა როგორ არის? ჰა? არსენა როგორ არის? კარგად. კარგად ხო? არსენა ვინ არის? ჰა? კობა ძმა არსენა. ხო შენი ძმა? არსენა ჩემი ძმაა. ვიცნობ მე არსენას. რა შვები, ელოდები? აბა. როდის, რამდენ ხანში? აი, იქნება. უნდა გამოიაროს, ხო? რაღაც ფულზე ჩალიშობდით ხო? ფული რაღაც ვიცი ეგ ამბავი რომ 18 000-ზე რაღაც უნდა აიღოთ, ხო? ო, იცი. დედას არ აა, გინება. აა, გინება, ბოდიში, დამავიწყდა. აი. აი. შენ რამდენი წლის ხარ კობა? კობა რამდენი წლის ხარ მართლა? 51, არაფერი არა. არაფერი არა, ჯერ ახალგაზრდა. კობა შენ უნდა აიღო ხო რაღაც ფული გაქვს გასაღები ხო? ბანკში გაქვს თუ სად გაქვს? ბანკში რა უნდა ბანკში რა უნდა? აბა საიდან უნდა აიღო? რო იძახ? გოივია რა იცი არა. ბანკში ბიჭო რა უნდა ფულს? იცი რა. რა. ფულად ბიჭო მაგარი ბიჭო. რა. არა, სულ რო იძახ ხოლმე, ადრეც ხო მითხარი რომ უნდა ავიღო და ვინ უნდა მოგცეს? ვინ? ფული უნდა ავიღო რაღაც რო მითხარი. გახსოვს? ვინ უნდა მოგცეს ფული? არსენა ხო? არსენა ძმა ამის. სად არის ეხლა საქართველოში არ არის? აბა ვერა. აბა ეს რა ყოფილა. ეს ვერ არის კარგი. სად არის ეხლა არსენა? საბურთალოზე. საბურთალოზე. ისა, ნუცუბიძეზე ხო არ ცხოვრობს? ნუცუბიძე ჩემი სახლია. აა შენ? აა პლატო. არსენა ვაჟაზე ცხოვრობს. მე ვცხოვრობ აქ ვაჟაზე აქა. ხო. აჰა. რა? არ ვიცოდი კობა. არა იქ და ის შენ მე ვიცი, იცი ვის ვიცნობ? დალის თამუნას და დათოს. აა არა ვერ არა ვიცნობ. ვიცნობ. მაგულის შვილები, ხო? კაი ხალხია ძალიან, დიდ პატივს ვცემ და მიყვარს. კობა ეს ერი ვინ არიან? სომხები არიან, კობა, სომხები არიან. არ გიყვარს ხო? არც მე. არა ვარ. ვის უყვარს? ვის უყვარს? რა. რა. ჰა? რუსები მაგარი ქალები ყავს, ქალები ყავთ რუსებს მაგარი. რუსი კაცები გევასება კობა? არა კაცები, არა. არა. პაუზა? ჩემზე 9 წუთია. აა, მოიცა ჯერ სად არის? კობა, შენთან სურათის გადაღება შეიძლება?